ამ შეძახილებით თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში შეკრებილმა აქტივისტებმა რუსეთის დროშას ფეხით გადაუარეს და პერფორმანსით ხელისუფლებას აჩვენეს, რომ საქართველო გუბერნია აღარ გახდება. მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ღირსების შელახვა კი უნდა დასრულდეს. იმპერიულ რუსეთ საქართველო ყოველთვის გასცემს საკადრის პასუხს. არიან ბაძები, ჩმორები და დარჩებიან ესე. ჩვენ ფეხქვეშ, ჩვენ ფეხქვეშ. ეს არის სიმბოლო იმისა, რა მოგივა შენ ივანიშვილო ნამესნიკო პუტინის საქართველოში. აი ესე მოვა ყველა რუსეთ უმე საქართველოში. საქართველო არასოდეს არ გახდება რუსეთი. საქალაქო სასამართლოს ეზოში შეკრებილი აქტივისტები მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესზე მიყვანას მოითხოვდნენ. მათი შეფასებით საქართველოში დემოკრატიული პროცესების რღვევა მიმდინარეობს და ამ კრიზისიდან გამოსავალი ხელისუფლების ცვლილებაა. უცვლელი რჩება მოთხოვნა გადაიყვანონ მიხეილ სააკაშვილი სამოქალაქო კლინიკაში. მას როგორც პატიმარს შეეზღუდა ყველა კონსტიტუციის გათვალისწინებული უფლება და საერთაშორისო დონეზე აღიარებული პრინციპებით რაც არის გათვალისწინებული, მას მოექცენა არაადამიანურად, იმიტომ რომ ამონკრემს ეს პრემიერი მართლა მანიაკალური რეჟიმი ყოველდღე უკავს დემოკრატიას ჩვენსაც. ჩვენი სიმრავლე გადაწყვეტს გამარჯვებას აუცილებლად. ჩვენ აიყვა ძალიან ბევრი, ძალიან მშვიდები, დაგვარბევენ, მიიღებენ ძალიან დიდ პასუხს ევროკავშირიდან. საქართველოს პრეზიდენტს, რომელსაც საკუთარ პროცესზე დასწრების უფლება შეზღუდა, სოლიდარობა პოლიტიკოსებმაც გამოუცხადეს. მათი შეფასებით ქართული ოცნება მიხეილ სააკაშვილის კონსტიტუციურ უფლებას ლახავს. ეს კი ავტორიტარიზმისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. ცხრა წელი საზოგადოებას ატყუებდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა წარდგეს ქართველი ერის წინაშე და რომ სამართლიანობა აღსდგება. დღეს ამ ადამიანმა თავად ჩამოაკითხა რეჟიმს და უთხრა: გისმეთ რა კითხვები გაქვთ? ეშინიათ აქამდე ვერ მოყავთ ეს ადამიანი. ისინი უბრალოდ არაძლევენ პრეზიდენტ სააკაშვილის შესაძლებლობას, რომ აი აბსურდულ ბრალდებებზე რითაც საზოგადოებას ყვებავენ ამდენი ხანია, მიცენ საშუალება შეკითხვებს ბაცკაცეს პასუხი. ეს შენობა, ყველა შენობა, რაც ინსტიტუციებს თითქოს უნდა ასახავდეს ამ ქვეყანაში, რეალურად არაფერს არ ასახავს გარდა იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის დავალებებს ასრულებენ. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ეს აღარ არის მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ბრძოლა. ქართული ოცნება ქვეყანაში რეპრესიებს იწყებს და მოსახლეობის მორალურად გატეხვას გეგმავს, რასაც საზოგადოებამ პროტესტი უნდა დაუპირისპიროს. გვაჩვენებენ, რომ უნდათ რომ გაგტეხონ მორალურად ზოგადად საზოგადოება და ეს არ ეხება სააკაშვილის ინტერესებს, ეს ეხება დამოკიდებულებას მინიმალური კანონის უზენაესობის და ქცევის წესების მიმართ. ყდანის ციხეში სააკაშვილის გადაყვანის შემდეგ ალბათ არაფერი არ უნდა გაგვიკვირდეს ამ აზრზენი დემონსტრების თვალსაზრისით ამ რეჟიმის მხრიდან, მაგრამ ეხა მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფერმა არ გამოიწვიოს საზოგადოების დემორალიზება. თუ გვინდა ჩვენ ავაშენოთ სამართლებრივი სახელმწიფო, დღეს აუცილებელია დავიცვათ ყველა ის წინაპირობა, რაც აუცილებელი დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობისთვის. ვდგავართ სწორედ ამ ნაწილში და ამ მოთხოვნებით უერთდებით აქციას. პროტესტის მონაწილეები ერთსულოვნები არიან. მათთვის ბრძოლა დიდი ხანია გასცდა პარტიულ ინტერესებს. ახლა საზოგადოების პასუხისმგებლობაა სწორი არჩევანი გააკეთოს დასავლეთსა და რუსეთს შორის და არ ახვეს მართველი ძალის ვექტორს, რომელიც პუტინის კრემლთან მიდის.